დღეს თქვენთან ერთად მინდა დავტესტო ქანქარი, რომელიც არ გადადისო ტუჩიდან და მთელი დღე ძლებსო და იმის გამო რომ მე სახეზე საერთოდ არაფერი არ მესვას, ტუჩის ფანქარი ყოველთვის მისვია და ყველაზე მეტად მიყვარს კონტური, გადავწყვიტე რომ შემეძინა, რადგან აღარ დამჭირდეს ესე გადატარება ჭამის მერე რაღაცის დალევის მერე და დავტესტოთ მოკლედ. წასმის შემდეგ მალევე უნდა გადაბლენდო ხელით, თორე მერე ესე რჩება მუქად, როგორც ვნახე ვიდეოებში. როგორც ხედავთ, ძალიან მალე ეშრება მართლა და მე მგონი ცოტა ცუდად წავევსი, მაგრამ ნუ დასატესტად არა უშავს. ასე გამოიყურება საბოლოოდ. ისე სწრაფად შრება, რომ აი აქ ვერც მომასწარი გაბლენდვა. ეხლა აღარ მშორდება. ორეს მხრივ აღმოჩნდა, რომ მდგრადია საკმაოდ, იმიტომ რომ როგორც ხედავთ, აღარ მშორდება. მაგრამ არ ვიცი, რამდენად კომფორტული იქნება ყოველდღიურობაში ამის გამოყენება, თუ ასე უცებ შრება და ვერ მოვასწრებ გადაბლენდვას. მაგრამ ვეცდები, რომ დავსპეცდე და თავიდანვე ძალიან კარგად წავსვა ხოლმე კონტური, რომ მერე აღარ მომიწიოს შესწორება. საბოლოო ჯამში მგონი ცუდი არ არის. თუ დაგიტესტავთ ეს ფანქარი, აუცილებლად გამიძირეთ თქვენი გამოცდილებაც. Love you!